იღუმენი ნიკონი. სულიერი ადამიანია ის, ვინც სულიწმინდა მოიპოვა, ვინც გახდა სულიწმინდის ტაძარი. ტაძარნი ღვთისანი ხართ და სული ღვთისა დამკვიდრებულ არს თქვენ შორის. თუ როგორ უნდა მოიპოვოთ სულიწმინდა, ამის შესახებ გვესაუბრება სახარებაცა და განსაკუთრებით დაწვრილებით წმინდა მამები. ეს თქვენ უნდა იცოდეთ. გეტყვით მხოლოდ სულიერი ადამიანის თვისებების შესახებ, როგორც ამას წმინდა მამები აგვიღწერენ. სულიერი ადამიანი სავსებით განსხვავდება მშვენიერი თუ ხორციელი ადამიანისაგან, რაც აქ თითქმის ერთი და იგივეა. ის არის ახალი ადამიანი, ხოლო მშვენიერი ადამიანი ძველი ადამიანია. რა არის სულიერ ადამიანში ახალი? ყველაფერი: გონება, გული, ნება, მთელი მისი არსება, სხეულიც კი. ახალი სულიერი ადამიანის გონებას ძალუს ჩაწოდეს შორეულ მოვლენებს, წარსულს, ბევრს მომავალსაც, ჩაწოდეს საგანთა და არა მხოლოდ მოვლენათა არს. დაინახოს ადამიანის სული, ანგელოზები და ეშმაკები, გაიგოს ბევრი რამ სულიერი სამყაროს, იმიერი სამყაროს შესახებ. ჩვენ გონებაი ქრისტესი გვაქვს, ამბობს სულიერი პავლე მოციქული. ახალი ადამიანის გულს ძალუც იგრძნოს ისეთი მდგომარეობა, რომლის შესახებაც მოკლედაა ნათქვამი. თვალს არ უხილავს, ყურს არ სმენია და ადამიანის გულს არ გადახდომია. მე დავწერე იგრძნოს, მაგრამ ეს არაა ზუსტი გამონათქვამი. შეიძლება ვთქვათ: განცდა, აღქმა. ეს განცდები დავწერე სიტყვა და შევჩერდი, იმიტომ რომ მას სუბიექტური მნიშვნელობა აქვს. ამიტომ უმჯობესია ვთქვა: გულის მიერ ამის აღთქმა იმდენად სავსეა ნეტარებით, გამოუთქმელი სიხარულით, რომ მთლიანად შეძრავს ადამიანის სულს, აღავსებს მას უფლისადმი, როგორც ამ განცდათა წყაროსადმი, უდიდესი მადლიერების გრძნობით, აღავსებს ღვთისადმი სიყვარულითა და სურვილით, რომ მისთვის დაითმინოს ტანჯვა და განსაცდელი, რათა მადლობა შესწიროს მას, რათა სიყვარულის სანაცვლოდ უჩვენოს უფალს თავისი სიყვარული, რომ არ წაერთვას ეს მადლი. რაი მივაგო უფალსა ყოველისავესთვის, რომელი მომაგო მე. ამგვარად ახალი ადამიანის ნება მთლიანად ღვთისადმი სიყვარულისა და მადლიერებისაგან ისწრაფის, იმის სურვილით, რომ ყოველთვის აღასრულოს არა თავისი, არამედ ღვთის ნება. ერთი სიტყვით, ადამიანი, რომელიც მოიპოვებს სულიწმინდას, სრულიად განახლდება, სხვაგვარი ხდება გონებითაც, გულითაც და ნებითაც. იცვლება სულიერი ადამიანის სხეულიც, ნაწილობრივ იგი ხდება დაცემამდელი ადამიანის სხეულის მსგავსი, რომელსაც აქვს სულიერი აქმისა და მოქმედების უნარი. წყალზე სიარულის, საკვების გარეშე, არსებობის დიდ მანძილზე მომენტალურად გავლის უნარი და ასე შემდეგ. სულიერი მდგომარეობა ადამიანს ისეთ განცდებს ანიჭებს, ისეთ ნეტარებას, რომელსაც პავლე მოციქული ასე გადმოგვცემს: ვერ ღირს არიან ვნებანი იგი ამის ჟამისანი, მელმისა მისა თანა დიდებისა, რომელ გამოჩინებად არსა იჩვენდა მომართ. ხოლო წმინდა სერაფიმე ძველი მამების გავსად ასე ამბობს: ადამიანმა რომ იცოდეს იმ ნეტარებათა შესახებ, რომელთაც აქ განიცდის და მით უმეტეს მომავალ ცხოვრებაშიც, მაშინ თანახმა იქნებოდა: ათასი წელი ეცხოვრა ორმოში
რომელიც მისი სხეულის მღრნელი კველებით იქნებოდა სავსე, ოღონდ კი მოეპოვებინა ეს ნეტარება. აი მოკლედ სულიერი ადამიანისა და შესაბამისად სულიერების გაგებასთან დაკავშირებით. ნათლობისა და მირონცხების საიდუმლოთი ადამიანი შეიმოსება ქრისტეთი და სული წმინდით, შემდეგ ადამიანის თავისუფალ ნებაზეა დამოკიდებული, თავის თავს სახარების მცნებათა და სული წმინდით გაზრდის, ღვთის სასუფევლისათვის გახდება ახალი ადამიანი, იესო ქრისტეს ხატება, თუ მთელ ცხოვრებას ძველი ადამიანის მსგავსად გაატარებს. მშვენიერი ადამიანი კი ვერ მიიღებს იმას, რაც სული წმინდისგანაა, იმიტომ რომ ამას სიგიჟე ჩათვლის. ამას ჩვენ ყოველი ფეხის ნაბიჯზე ვხედავთ, რადგან არც ჩვენ და არც ჩვენს გარშემო მყოფნი არა ვართ სულიერნი, ჯერ კიდევ ძველნი ვართ. უმჯობესი ასეთებად ვაღიაროთ თავი. ვიბრძვით, გვინდა სულიერნი ვიყოთ, მაგრამ არ ვაკეთებთ ყველაფერს, რაც ამის მისაღწევად დაასაჭირო. თუმცა კი ძალგვიც სულიერი ადამიანის დაფასება, მაგრამ არ ძალგვიც მათი შეცნობა და გაგება. სულიერ ადამიანებად მათ სხვისი მოსაზრების გამო მივიჩნევთ და უმეტეს შემთხვევაში ცდებით. ხორციელი ადამიანი კი შვინივერზე უფრო დაბლა უნდა დავაყენოთ. ტერმინი ძველი შეიძლება მიუსადაგოთ როგორც მშვინვერ, ისე ხორციელ ადამიანს. ორივე ჯერ კიდევ ძველია, განუახლებელი, მაგრამ ხორციელი ადამიანი უფრო უხეშია, ვიდრე მშვინვერი. უფრო მატერიალურია, ნაკლებად წამს, ან საერთოდ არ წამს იესო ქრისტე. სულიერებისა კი საერთოდ არაფერი გაეგება. არ ვიცი, დაგაკმაყოფილებ თუ არ ეს განმარტება. მომწერე, როგორ მიიღე ეს შენ და როგორ მიიღებენ სხვები. არავის უთხრა, საიდან გაქვს ასეთი თვალსაზრისი. წუთი სოფლის ადამიანები, ახალი ტერმინი, შვინვერი და ხორციელი, სულიერს უწოდებენ იმას, ვისაც აქვს ღვთლობის ან მონაზნობის ხარისხი, ან ნებისმიერ ადამიანს, ვინც იწყებს ცოტაოდე მსალმუნების კითხვას, ეკლესიაში სიარულს, სასულიერო წიგნების კითხვას. ზემოთქმულიდან ჩანს, თუ რამდენად მცდარი ეს მოსაზრება. ასევე ბევრ წიგნებს უწოდებენ სულიერს, თუ კი მათში ნახსენებია სულიერებასთან დაკავშირებული საგნები. თითქმის არცეთი მათგანია სულიერი წიგნი. სულიერია მხოლოდ წმინდა წერილი და წმინდა მამათა შემოქმედება. მათი მეშვეობით შეიძლება გამოცდილებით გაიგო, თუ რას ნიშნავს სულიერი. შეადარე ეგნატე ბრიანჩანინოვის ნაწერები, რომელი მეღვთისმეტყველების პროფესორისას. რა მკვეთრი სხვაობაა, შენ ეს კარგად იგრძენი. აი კიდევ ტექსტი, რომელიც ჩემს ნათქვამს ამტკიცებს. იუდა, ესენი არიან შვინვერნი, რომელთა სული არა აქვს. არ არს ესე სიბრძნეზე გარდამოსრული, არამედ ქვეყანისა შვინვერი და საეშმაკოი. წმინდა მამათა წერილებში ბევრია ნათქვამი სულიერებაზე, ადამიანის გაღმერთებაზე, იმის შესახებ, რომ ადამიანი ღმერთად იქცევა მადლის წყალობით. ასევე საუბარია ხორციელ და მშვინვერ მდგომარეობაზე. ვაი, ვაი, რომ მშვინვერ და ხორციელ ადამიანებს არ უყვართ სულიერი წიგნების კითხვა. თუ კი მხოლოდ გონებით კითხულობენ, კვლავ ცივად და კვლავ მშივრები რჩებიან, წაკითხულის ძალას ვერ წვდებიან და კითხვას თავსანებებენ. ღვთის მეტყველების დოქტორებს მიმართავენ განსაკუთრებით პროტესტანტებს. ჩემი წერილიდან არ გამოიტანო ესეთი დასკვნა, თითქოს მე გამოცდილებით შევიცანი ადამიანის სულიერება. არა, მაგრამ ვინც ეძიებს, იმას უფალი თავისი ჭეშმარიტი სიტყვით განსაკუთრებით გზის დასაწყისში
აძლევს უნარს გაიგოს მომავალი ბედნიერების გემო, რათა შემდგომი ძიებებისთვის წახალისდეს. ყველაფერი ამაზე მეტყველებს. მაგრამ ჩვენ, როცა რაიმე შევიცნოთ, როგორც ძაღლები ჩვენს ნაწევარს უბრუნდებით და ზეციურ მადლს ვკარგავთ. მხოლოდ ზოგიერთს აწუხებს დარდი და გარგული სამოთხის გამო. საქმე და შრომა კი მის დასაბრუნებლად არ გაგვაჩნია. კვლავ ჩნდება მიზეზი, განსაკუთრებული გეგმით ჩაიდინოს ცოდვა. კვლავაც საქმით უარყოს ღმერთი. კარგად იყავი, უფალმა დაგიფაროს ხორციელი საქმეებისა და ეშმაკებისაგან.